უკრაინაში ომის დასრულება, რომ ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, თუმცა სამშვიდობო მოლაპარაკებების პროცესში ევროკავშირის ესაზღვრება თამაშგარე მდგომარეობაში დარჩეს. თუმცა მანამდე დონალდ ტრამპი წარსულს აანალიზებს და რუსეთის უკრაინაში შეჭრის მიზეზებზე საუბრობს. ფიქრობ, მიზეზი რის გამოც ომი დაიწყო, იყო ის, რომ ბაიდენმა თქვა, რომ უკრაინას შეეძლო ნატოში გაწევრიანება. მას ეს არ უნდა ეთქვა, ეს იყო სისულელე. ბაიდენმა ასევე თქვა, რომ რუსეთმა შეიძლება მცირე მასშტაბიანი შეჭრა განახორციელოს. ეს ძალიან დიდი სისულელე იყო. კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც ომი დაიწყო, იყო მარკმილი და სულელი გენერლები, რომლებიც ცუდად მოიხსნენ ავღანეთში. ჩვენ ღირსეულად უნდა გამოსულიყავით ავღანეთიდან, მაგრამ როდესაც პუტინმა ნახა თუ რა არეულობა მოაწყვეს ავღანეთში, განაცხადა, ძალიან კარგი დროა უკრაინაში შეჭრისთვის. მე არ ვადანაშაულებ ამერიკელებს, მაგრამ მათმა ნათქვამმა პუტინის გადაწყვეტილებაზე გავლენა იქონია. ომის დასრულების ამერიკული გეგმის განსახილველ პლატფორმად მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია განიხილება. თუმცა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტისა და ვოლოდიმირ ზელენსკის შეხვედრა გადაიდო. უკრაინის დელეგაციის წარმომადგენლის ცნობით, შტატებმა უკრაინის მიერ გადაცემულ მემორანდუმზე სამუშაო დრო ითხოვა. უკრაინის პრეზიდენტმა კი თქვა, რომ ომის დასასრულებლად ტრამპის ელ მზა გეგმას ჯერჯერობით ვერ ხედავს. მე ვუთხარი პრეზიდენტ ტრამპს, მზად ვარ ნებისმიერ დროს, არაფერი მჭირდება ამისთვის, არც რიცხვები, არც არაფერი, მე ყველაფერი ვიცი. ჩვენ მზად ვართ ვისაუბროთ ნებისმიერ დროს, მზად ვართ ვისაუბროთ ყველაფერზე, დაწყებული სამხედრო კონტინგენტიდან, უსაფრთხოების გარანტიებამდე, ნატოზე. ჩვენ ვიქნებით ნატოში, თუ ნატო იქნება უკრაინაში. ომის დასრულების საკითხზე რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების გახშირებული კომუნიკაცია ევროკავშირს აშფოთებს. შიშობენ, რომ ვაშინგტონმა და მოსკოვმა უკრაინის საკითხზე შეთანხმება შესაძლოა არა მხოლოდ მათი, არამედ კიევის გვერდის ავლითაც მიაღწიონ, რაც ევროპული პოლიტიკის მარცხა და რუსეთის გამარჯვებად აღიქმება. კონფლიქტის მოგვარებაში ნატოს ფაქტორის მნიშვნელობაზე საუბრობს ორგანიზაციის გენერალური მდივანიც. მოლაპარაკებებისას უკრაინას საუკეთესო შესაძლო მდგომარეობაში უნდა დავაყენოთ. არასდროს ყოფილა შეთანხმება იმაზე, რომ როდესაც სამშვიდობო მოლაპარაკებები დაიწყებოდა, ის აუცილებლად ნატოს წევრობით დასრულდებოდა. მე მუდმივად ვამბობ, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ვლადიმერ პუტინმა აღარასოდეს სცადოს უკრაინაზე თავდასხმა. ეს მნიშვნელოვანია. თუ შეთანხმება ჩვენ ზურგს უკან იქნება მიღწეული, ის უბრალოდ არ იმუშავებს, ვინაიდან ნებისმიერი სახის გარიგებისთვის, ნებისმიერი სახის შეთანხმებისთვის საჭიროა ევროპელები, რომლებიც გაატარებენ ამ შეთანხმებას და უკრაინელები, რომლებიც ასევე გაატარებენ ამ შეთანხმებას. რაც შეეხება უკრაინის ნატოში გაწევრიანებას, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არაფერი უნდა გამოვრიცხოთ, სანამ მოლაპარაკებები არც კი დაწყებულა, ვინაიდან ეს რუსეთს არგებს და მათ ეს სურთ. რატომ ვაძლევთ მათ ყველაფერს, რაც სურთ, სანამ მოლაპარაკებები არც კი დაწყებულა? ეს დაშოშმინებაა და ამას არასოდეს გაუმართლებია. ომის დასრულების შემდეგ კონტინენტის უსაფრთხოებაზე თავად ევროკავშირმა რომ უნდა იზრუნოს და არსებული პოლიტიკა შეცვალოს, ბრიუსელს ეს ამჯერად ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა უთხრა. ჯეი-დი ვენსმა მიუნხენში კონფერენციის ტრიბუნა ევროკავშირის ბიუროკრატიის გასაკრიტიკებლად გამოიყენა. შეშფოთებული ვარ იმით, რაც ევროპაში ხდება, ეს ევროპის ფუნდამენტური ღირებულებების ნაწილისგან დაშორება. მრავალი წლის განმავლობაში გვეუბნებოდნენ, რომ რასაც ჩვენ ვაფინანსებთ და მხარს ვუჭერთ, კეთდება საერთო დემოკრატიული ფასეულობებისთვის. ყველაფერი დაწყებული უკრაინისადმი პოლიტიკითა და ციფრული ცენზურით დამთავრებული დემოკრატიის დაცვას ემსახურება. მაგრამ როცა ვხედავთ, რომ ევროპელი მოსამართლეები აუქმებენ არჩევნებს, ხოლო მაღალჩინოსნები სხვა არჩევნების გაუქმებით იმუქრებიან, ვფიქრდები, რამდენად შენარჩუნებული გვაქვს მაღალი სტანდარტები. თუ თქვენ საკუთარი ხალხის გეშინიათ, ამერიკა ვერაფრით დაგეხმარებათ. თქვენ ვერ მიიღებთ დემოკრატიულ მანდატს ოპონენტების გაჩუმებით. ოკეანის გადაღმა ჩვენ ეს გვაგონებს მოძველებულ საბჭოთა ნარატივს, როცა დეზინფორმაციას უწოდებდნენ არასასურველ მოსაზრებას. დონალდ ტრამპის პოლიტიკაში დაბრუნება, რომ ელექტროშოკია, რომელმაც ევროპა უნდა აიძულოს საკუთარი და უკრაინის უსაფრთხო მომავალი უზრუნველყოს, ამაზე საფრანგეთის პრეზიდენტი საუბრობს და იქვე სამშვიდობო მოლაპარაკებებში ზელენსკის ჩართულობის აუცილებლობაზე მიანიშნებს.